მოდერნი თუ დამისვით კითხვები. არტ დეკო თუ არტ ნუვო? არტ დეკო. არტ დეკო თუ მოდერნი? მიქსი. არტ დეკო და მოდერნი თუ გარდამავალი? არტ დეკო და მოდერნი. არტ დეკო და მოდერნი თუ ტრადიციული? არტ დეკო და მოდერნი. არტ დეკო და მოდერნი თუ სკანდინავიური? აქ მცირე აღნიშვნას გავაკეთებ, რომ გეოგრაფიულ მდებარეობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პირადად ჩემთვის არტ დეკო და მოდერნი. არტ დეკო და მოდერნი თუ ჯაპანდი? არტ დეკო და მოდერნი. არტ დეკო და მოდერნი თუ ფუტურიზმი? დუმილს ძალიან დიდი ძალა აქვს და ცოტა ხანი პაუზას გავაკეთებ. არტ დეკოს და მოდერნს ავირჩევ ჩემთვის ესე საცხოვრებლად, მაგრამ ფუტურიზმიც ძალიან მიყვარს და საზოგადოებრივი შენობებისთვის უფრო ფუტურიზმს მივანიჭებდი უპირატესობას. კარგი და ბოლო კითხვაც დაგისვა? არტ დეკო და მოდერნი თუ თუ შუა საუკუნეების. არტ დეკო და მოდერნი. გადაწყვეტილია. მეტი ასეთი ვიდეოსთვის გამოიწერეთ ჩემი არხი. მადლობა რომ მიყურეთ.